აი აქ დახლებზე იყიდება სხვადასხვა ბრენდის მეორადი ფეხსაცმელები, რომელიც გაცილებით უფრო იაფიღის ვიდრე ახალი, მაგრამ საკითხავი არის თუ არა ის ისე უსაფრთხო როგორც ახალი ფეხსაცმელი. თუ აფრთხილებთ მაგალითად, რომ არ ჩაიცვან, ჯერ გარეცხონ. მასაც ვაფრთხილებთ, მაგრამ გარეცხილები მოდის. ჩვენ წვეუნებით, მაგრამ მაგი მე მგონი არ არის ძალიან ისეთი მისაყვედრი, რომ გაურეცხავი რომ არ უნდა ჩაიცვა. ფარებელმა იცის. ფეხსაცმელზე მე არ მუშაობ ძირთადში, მაგრამ ტანსაცმელი ყველამ იცის, რაც არ უნდა ახალი იყოს, მაინც რეცხოს. თვითონაც ხდება ადამიანი ახლა მეორად შეიყიდულობს, ჩვენ მაინც რაც არ უნდა იყოს, ფრთებიდან ამოგვაგდა, გასარეცხი არის ტანსაცმელი. რომც არ გარეცხო არაფერი არ მოგივა, იმიტომ რომ დეზინფექცირებული შემოდის, აგი ყველაფერი არის პარში გატარებული, სათანადო შემოწმებები კეთდება მაგას. თქვენი აზრით, რატო ირჩევს ხალხი მეორად ტანსაცმელს, რო გვითხათ, როგორ ფიქრობთ? ხარისხიანია მეორად ტანსაცმელი და თანაც ფუფულობის გამო ხალხი შეწუხებულია. ამასაც ვერ ყიდულებს ზოგიერთი ადამიანი. ხარისხიანი არის და ხალხი ეტანება ამისთვის და იაფიც არის დედი შედარებით ძალიან იაფია. მეორად ტანსაცმელი ხარისხობრივად ბევრად უკეთესია და ხალხი ამაში დარწმუნდა, რახან პრაქტიკულად რო შეიძინეს თან დაბაფასშია შედარებით. მეორადებში თუ ყიდულობთ ტანსაცმელს? დიახ. რატომ? ნაი, უფრო განსხვავებულია და მაგით ალბათ. იმიტომ რომ შედარებით იაფია და ხარისხიანია. იშვიათად. და ყიდულოთ ესე იგი ხანდახან, ხო? კი, თუ მომწონს, რა თქმა უნდა. და რატომ? რავი, უფრო ხარისხიანი საქონელი იყიდება იქ. აგერ ფეხსაცმელი ვიყიდე მეორადი, მესამე წელი ამაცვია. და რომ მეყიდა ჩვეულებრივი ფასიანი, არ გაძლებდა სამ თვეს. მეორადებში თუ ყიდულობთ ტანსაცმელს? არა. რატომ? იმიტომ. ხარისხიანიცა და უფრო ხელმისაწვდომია. ზოგადად არ შევდივარ მეორადებში და არ ვიცი, არ მიშლა სურვილი. თავი მიზეზი რის გამოც დადიან აქ არის ის, რომ უმეტეს შემთხვევაში ხდება ორიგინალი პროდუქტი და თუ გაგვიმართლებს ახალიც. Thank you.